უნდათ ერთ-ერთი თქვენ როგორც პოლიტიკას არჩილ გამზარდიასთან ერთად და ჩემი სტუმარი არის სურა ჯაფარიძე, გეჩმენ თავისუფლების ლიდერი. Зура, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. არ ვიცი დღეს პრინციპში ანუ რიტორიკაში არაფერი ცვლილება არ არის, არ საით მხარეს, ასე დავარქვათ ჩვენ. და აი ამ შემთხვევაში ახლა მე არ ვიცი დანიელსონი რას ფიქრობს, მაგრამ აი მე დემაში როა მებები ალკო დელარიონში რო ჩიჩხინებენ ბუხარში და რა ვქნათო 5 წელიწადზე ადრე ვერ დავთავრეთ ეს ომიო და ამ შემთხვევაში აი მეც უჩიჩხინებ თემებს, რა ვიცი, მგონია ცოტა განათლება მაქვს დარგობრივი, რა მექანიზმები, რა მეთოდოლოგია არ გავიხსენე, ვერაფერში ვერ ვიპოვე პერსპექტივა, რა უნდა იყოს. ანუ ის რაცაც ხელისუფლება აცხადებს, რომ დასრულებული თემაა და მოდი ვაღიაროთ, რომ რაღაც მომენტში ალბათ ჩვენი პარტნიორებისათვისაც ეს მისაღები, ამიტომ აქვთ რიხი, ეს არის ადამიანთა არჩევნების თემა, ამიტომ ადამიანთა არჩევნების უნდა კონდეს ორი გამოწვევის მიზეზი, ან შედეგები უნდა იყოს კითხვის ნიშნის ქვეშ პარტნიორებისთვის და ან მასობრივი საპროტესტო აქციები უნდა იყოს ქვეყანაში საიმისოდ, რომ პოლიტიკური ანა არჩევნების შედეგის გამო, არამედ პოლიტიკური დაპირისპირებების გამო გამოაცხადოს ხელისუფლება, თქვათ, რაც პაშინიანმა გააკეთა ამ შემთხვევაში, ხო, ნაწილობრივ ეხამება. ჩვენ შემთხვევაში არც ერთია, არც მეორე მსოფლიო მიულოცა, აღნიშნეს ნეგატიური მხარეები და ასე შემდეგ. ოპოზიციისთვის ეს თემა მიუღებელია. მეორე ეს არის პოლიტპატიმრების თემა, რომელშიც სახელმწიფო არ აღიარებს, არ ვიცი, ვის ქონდა ილუზია, მე არც ერთხელ არ ქონია ილუზია, რომ ქართული ოცნება დეკლარირებულად ყოველ შემთხვევაში მოაწერდა ხელსიმასე, რომ ხო, პოლიტპატიმრებს გავანთავისუფლებთ. შეიძლება შეთანხმების გამო იქ არა, მაგრამ სადღაც ფაქტობრივად შესრულდეს, მაგრამ პოლიტპატიმრებს რო არ აღიარებს ხელისუფლება, სრულიად გასაგებია. აი ამ შემთხვევაში ჩვენ გვრჩება სასამართლო წესკო და ასე შემდეგ, რომელიც მე რომ მკითხო პოზიციას მაგარი კიდია, საერთოდ არ აღელოს, არა, სადღაც აღელოს, მაგრამ არა ის, რომ სახელმწიფოსთვის რა უფრო მნიშვნელოვანია და სად წავიდნენ ახლა და რა გზით. არ არის დღეს პოლიტიკური სპექტრი სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან საკითხებზე საკმარისად დავარქვათ აქცენტირებული. ამიტომაც მომა, აი რა პერსპექტივას ხედავ ახლა? აი ხვდებით, ვეღარ დაასრულეთ ეს შეხვედრები. რას? არ ოპოზიციის ხელში მე გეთანხმები, რომ შეიძლება არ არის ხან თუჩი რაღაცა მრავალრიცხოვანი აქციები და შეიძლება მათ შორის რაღაც ეს ოსე ეუთო ოდირის დასკვნას საფრიალებს ოცნება, თუმცა ეგ საერთოდ არ არის ხა მოლაპარაკების მაგიდასთან დისკუსიის საგანი და არც ყოფილა პირველი რაუნდის შემდეგ. ეს თემა მარტო ოცნებისთვის არის ხა თემა საჯარო განცხადებებში, რომ რაღაც არჩევნები არ გაყალბებულა, ეგ არავის აღარ აინტერესებს რეანდურში. ისინი რასაც უყურებენ რომ კრიზისი არის. და ერთი ბერკეტი რაც არის ოპოზიციის ხელში არის ეს ბოიკოტი. 60 მანდატი. ხო, ოპოზიცია აჩვენებს, რომ მოსახლეობის დაახლოებით ნახევრის მიერ მიცემული ხმებით ვინც კი გავიდა პარლამენტში, არავინ არ ცნობს არჩევნების შედეგებს. და ეს ჩვენი დასავლელი მეგობრებისთვის ფაქტორია, ანუ ისინი უყურებენ, რომ ხა როგორც რაც არ უნდა ილაპარაკოს, გინდა ოცნება და გინდა რა დასკვნას არ უნდა დაწეროს ეუთო ოდირმა, თუმცა იქ ბევრი კრიტიკული რაღაცები წერია და ეგრე არ არის სასახად, როგორც ოცნებამაც წარმოაჩენს. ფაქტია, რომ ნდობა არ არსებობს არც საჩინო ადმინისტრაციის მიმართ, არც სასამართლო ხელისუფლების მიმართ და ამიტომ აკეთებენ ისინიც აქცენტს და მათ შორის შარლ მიშელიც, რომ ეს პუნქტები არის იქ შეტანილი. თუმცა გეთახვები, რომ ეს არის მნიშვნელოვანი პუნქტებია, ოპოზიცია მაგას ვერ დაგეთახვი იმაში, რომ არ აქცევს ყურადღებას, აქცევს ყურადღებას, თუმცა უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორებად მიაჩნიათ პოლიტპატიმრების თემა და ხელახალ არჩევნებამდე მისასვლელი რაიმე გზა. და ნუ პლუს ახლა ჩემი და მათ შორის არამხოლოდ ჩემი, ყო ვეღარ ვიტყვი ჩემი, თუ ყველა მოუყვება ამ იმაშიც, არის საარჩევნო სისტემის ცვლილება, ისე რომ ჩვენ მივიღოთ სულაპოპულაციური სისტემა, რაც შეიძლება დაბალი ბარიერით, ანუ მე ბუნებრივი ბარიერს ვითხოვ, მაგრამ ზოგი 1%-ზე თანახმა, ზოგი 2%-ზე თანახმა, მაგრამ რო დასაწევი არის მაგაზე, პრაქტიკულად ყველა თანახმა არის, ანუ ამასაც უკვე ყველა შეხვედრაზე, ეხლა დღევანდელზე არა, დღეს ძალიან მოკლე შეხვედრა იყო შედარებით. სადაც ოქტომბრიდან განხილვა ხდებოდა ყველა ამას ხას უსვამდა. თუმცა შენი კითხვის თავი ნაწესო დაუბრუნდე, სად შეიძლება არსებობდეს პერსპექტივა. მე მართლა რაც დავწერე საჯაროდ პერსპექტივას ერთადერთს გამოსავალს მართლა მაგაში ვხედავ, თუ ჩვენი დასავლელი მეგობრების პოზიციონირება შეიცვლება და ეს გზავნილები, რომელიც ჩვენ გვესმის მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომ ორივე მხარეს ეკითხება პასუხისგებლობა და კომპრომისზე ორივე მხარე უნდა წავიდეს, შემდეგ ეს გზავნილები შეიცვლება და ისინი დააყენებენ საკითხზე, რომ კი, რა ვიცი, ზოგადად ყველაფერზე ვარ პასუხისგებელი და დენიელსონის ბოლო ბრიფინგი იქნება იმაზე, რომ ხელისუფლების გამო არასაკმარისი, მე იმისივე ტექსტებით ვეცდები, ხელისუფლების არასაკმარისი მოწადინების და რაღაც მომენტში პოლიტიკური ოპოზიციის არასაკმარისი სახელმწიფოებრივი მიდგომების, მაგრამ ბერკეტები ხელისუფლებას რო აქვს, შეთანხმება ვერ შედგა. ხო, და აი ამგვარი ინტერპრეტაციები არ მესმის ოპოზიციაზე, ოპოზიციისკენ თითის გამოშერა, იმიტომ რომ დაბალანსებას ყველა ვარიანტი შეეცდება.
მესმის ხო და არასწორი მაგას ცდილობდი რა ქამდე ჩემს დეგარი არასწორი და ეგ თქვი საჯაროდ და დღეს მაჩორის შეხოდაზე დღემდე შეხოდა ჩემი ერთადერთი რაც თქვი მართლა იყო ეს რომ მე ჩემი პოზიცია საჯაროდ მაქვს გაცხადებული მითხრეს რომ ისინი გაეცნენ ამ ჩემ საჯარო პოზიციას და უთხრა ჩემი პოზიცია მას შემდეგ არ შეცვლა იმიტომ რომ არც არაფერი არ შეცვლა მას შემდეგ და ჩემი პოზიციაც ეგ არის და ჩემი პოზიცია მართლა ეგ არის ნამდვილში აკრო საუბარი იყოს სადღაც ეს აკრო საუბარი იყოს ეხა რაღაცა სიტუაცია რაღაც კოალიციური მთავრობა იქნება თუ არ იქნება და ადგილებს ვერ იყოფენ თუ არ იყოფენ პოლიტიკური ძალები და ვის რამდენი შეხვდება და ვის რომელი შეხვდება და მაგაზე რო იყოს სკამათი მაშინ გასაგებია რომ მართლა ყველა პარტია უნდა გამოიჩინოს რაღაც პასუხისგებლობა და რაღაცა შეთანხმდება რომ რაღაცა კრიზისში არ წავიდეს ქვეყანა და ეგ გასაგები ამბავი იქნება მაგრამ აქ საუბარი არის ამდენში საკითხები რომ გაიარო რაც თვითონ შარლ მიშელმა ჩამოწერა კითხვა არის ძალიან მარტივი რაღაცა არჩენები ტარდება ან ტარდება წესიერად ან არ ტარდება წესიერად რა ხო ანუ ამ თანხმდებით იმაზე რომ რაღაც ისეთ ისე ვაკომპლექტოთ ადმინისტრაციას ისეთ წესებს და ისეთ სისტემაზე თანხმდებით რომ შემდეგ უფრო და ხვდებით რომ მინიმუმ ფურცელზე მაინც გვიწერია რომ კარგი არჩენები უნდა ჩატარდეს სხვა საკითხია ისო ფურცელზე რაც გვიწერია იმასაც არ იცავს ოცნება მაგრამ მინიმუმ ამაზე ან ამაზე არ თანხმდები და ადმინისტრაცია და ყველაფერი რჩება ისე ქართული ოცნების ხელში და ისე ვიღებთ ისე არჩენებს როგორი არჩენებს მიიღეთ რომელზეც უკვე ოპოზიცია კი არა სენატში იძახია რომ ლეგიტიმაციის ზღვარზე გაიარა ხო სასამართლოსაც იგივე არის ხო სასამართლო ვიცით რომ სენატში სამაზე იძახია რომ კლანის გავლენის ქვეშ არის და ამ კლანს მართავს ივანიშვილი ან ჩვენ თანხმდებით იმაზე რომ მართლა თანხმდებით იმაზე ისეთ რაღაცაზე თანხმდებით დაწერილზე რომ სასამართლო ვეღარ იქნება კრანის გამონის ქვეშ და ვეღარ იქნება ივანიშვილის კონტროლის ქვეშ და ამაზე რაღაც ოპოზიცია თანხდება მაშინ ან თუ არა მაშინ ოპოზიციამ რა ზონა წავიდეს კომპრომისზე მე მართლა არ მეცი დავი ცოტა დაუტოვოთ ცოტა კონტროლი ეხო გაუგებარი რაღაცა არის ან არ ვიცი ხა არასამთავრობების ეხა წინა იმაში ყავდა შენ არასამთავრობები და თქვა მათი მოთხოვნებიც რაც არის რომ თქვა პროკურატურის ამბავი რომ პროკურატურა გათავისუფლდეს რაღაცა პოლიტიკური გავლენისგან ხო ან მათ შორის მათი წინადადება იყო თუ სწორად მახსოვს პირველი რომ გენერალ პროკურორის არჩევის დროს მხარდაჭერა ჭირდებოდეს ოპოზიციის 1/3 და გასაგებია რომ აქ შემთხვევაში ოპოზიცია ჩართო და მეტი ლეგიტიმაცია მეტი ნდობა ექნება მოდი ეს ნდობის პრობლემა გვაქვს ინანდეში პროკურატურაზე სასამართლოზე ცესკოზე ნდობის პრობლემა არის ხო პირველ რიგში ხო და არ მოდის ეგეთ რაღაცებს ანუ არაფერზე არ მოდიან და ამ შემთხვევაში და იციან ან მე ვიცი რომ ისინი ხედავდნენ რომ ისინი არ მოდიან ისინი არის პრობლემა არც ერთ პუნქტზე არ მოდიან და ამ სიტუაციაში კიდე ესეთი რაღაც ორმაგი გზავნილები გამოუშვა რომ აქეთაც არის პასუხისგებლობა იქეთაც არის პასუხისგებლობა ამანაც უნდა დათმოს იმანაც უნდა ჩემთვის არის ან ამ შემთხვევაში გამოსალმდე ვერ მივალთ ამ შეკითხვას და ფაქტია რომ ვერ ახერხებთ ანუ გამოდის რომ კი თქვენ პათოს იზიარებენ მაგრამ საკმარისად არა საიმისოდ რომ უშუალოდ ოპოზიციის ხელშემწყობი მესიჯები გააჟღერონ ისიც შუალედურ და გრძელვადიან პერსპექტივაში რომ ამან იქნება მოქმედო საზოგადოებაზე ანუ მეტი ფუნქცია მას არ ექნება ანუ ეს არის დამახასიათებელია ჩვენი მეგობრებისთვის დასავლეთის მოდი ესე ვთქვათ რომ ხშირ შემთხვევაში ისინი ყველა გზას ცდილობენ ხოლმე სანამ რაღაცა მართლა კრიტიკული სიტუაცია არ შეიქმნება როცა მე დგებიან ხოლმე ბოლომდე სწორი მაზე ხო ეხაც გონია რომ ეს ხდება ანუ მათ აქვს ჩადებული ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ინვესტიცია, როგორც რა ვიცი, ადამიანური თუ ფინანსური თუ ასე შემდეგ, ისინი წლების განმავლობაში ჩვენ გვეხმარებია, რომ ჩვენ წავიდეთ და გავხდეთ ამ დასავლური სტრუქტურების ნაწილი, მათ შორის რაღაც არის, თელ დედამიწაზე პროპაგანდას ეწევიან, 10 წლეულებია, რომ საქართველო არის გამორჩეული ქვეყანა, სადაც დემოკრატიის შენერობა მიდის და მათ შორის რეგიონშიც გამორჩეულია და სხვა ქვეყნებს ეუბნებიან, რომ საქართველოს მიბაძე და ასე შემდეგ, აი ნახეთ რაღაცა და ძალიან რთული ხარ ამ ყველაფერს ხაზი გადაუსვან და უცებ თქვა, რომ თურმე რაღაცა გაექცათ ხელიდან სიტუაცია და ქვეყანაში ერთი ოლიგარქი აზის ყველაფერს და მიუხედავად იმისა, რომ იმ პუნქტებიდან ჩანს ეს, რომ სინამდვილეში ისე როგორც სენატში გამოსვლებიდან ჩანს, რომ ეს რეალურად ესე არის, მათთვის ამაზე უცებესი ხაზის გადასმა, ჩემი წარმოდგენით არის რთული. მეორე მგონი ისინი საფრთხეს ხედავენ იმაში, რომ თუ ისინი მართლა ესე დააყენებენ საკითხს, მაგ შემთხვევაში ალბათ საფრთხეს ხედავენ იმაში, რომ ფიქრობენ, რომ შეიძლება რაღაცა უცნობ საერთოდ გადაუხვიოს, ანუ რაღაც ხელი ჩაიქნიოს დასავლურ კურზზე და საერთოდ გადაუხვიოთ რუსეთსკენ. რაც გონია უკვე მცდარი პოზიციაა, იმიტომ რომ მე არ მჯერა, რომ ვინმე გაბედავს ამ ქვეყანაში, რომელიმე ხელისუფლება, გინდა უცნობოს, გინდა ვინმე, რომ ეს ქვეყანა ამ ქვეყანაზე თქვას, რომ შენ აღარ მივდივართ ევროკავშირში, რომ უცხო და რუსეთის. ეს რამე არის სერიოზული პრობლემა. ოპოზიციამ, თქვათ, აი მთელი ეს ამხელა ომი, რაც წამოიწყეთ, თუ ამ ომში, ამ ეტაპზე დავარქვათ ამ ბრძოლაში, კარგი, თუ უფრო სასიამოვნო მოსასმენი იქნება ამ ბრძოლაში დამარცხდით. კი, ბრძოლა, აბრა. არა, ომი არ ვახსენებთ, მაგის არ. მაგრამ თქვათ ომზე არ ვამობ, ბრძოლაში დამარცხდით. მაგრამ არ ჩვენ პარტნიორებთან საკმარისი არ მოდის პარტნიორები თქვენს მხარეს. არ ცდილობენ კლიმატი მაინც შექმნან. ეს პრობლემა. მე ვერ გეტყვი რომ რამე მათთვის გაუგებარი იყოს ჩვენ პოზიციებში, ოდესაც ჩვენ საუბრობთ ამ მოლაპარაკების რაუნდებზე. შედეგებიც ხო და მაგას ვიზახე, ანუ ის რაც არის რაღაცა მათი საჯარო პოზიციონირება და გზავნილები,
ეს არის რაღაცა დიპლომატიური ენა, რომელიც რომელიც თუ ესე გაგძელდა, ჩემს არაფერთან დასრულდება ეს პროცესი. ანუ ამ შემთხვევაში ლაპარაკი უკვე იმაზე, რომ პერსპექტივა, იგივე ოპოზიციური რიტორიკა იმაზე, რომ რაღაცა სანქციებს დაუწესებ, სადაც მესიჯები არ წამოვა, სანქციებს ლაპარაკი საერთოდ ზედმეტია. არ არის ჩემი აზრი, საერთოდ არ არის ჩემს სანქციები, ანუ სანქციები კარგი იქნება და სწრაფად მოიყვანს აზრი, მაგრამ სანქციებთან მისვლაც კი არის საჭირო. ძალიან გასაგები კონკრეტული გზავნილი რო იყოს, რომ ჩვენ გვინდა რომ საქართველოსში სასამართლო იყოს ისეთივე დამოუკიდებელი როგორც ჩვენთან არის ევროპაში. არჩევნები ისევე ტარდებოდეს თავისუფალ და სამართლიანი იყოს როგორც ჩვენთან არის ევროპაში და პროკურატურა არ იყოს პოლიტიკური გავლენის ქვეშ როგორც ჩვენთან არის ევროპაში და ამავდროულად ეს კეთდება ესე და მათ შორის ამასთან ერთად პოლიტპატრულები არ უნდა არსებობდნენ, როგორც ჩვენთან ევროპაში არ არსებობენ. არ მარტივია ძალიან ხო ევროპის გადმოსახედიდან ამერიკის გადმოსახედიდან. ისე როგორც ესეთი კრიზისი თუ არის, ესეთი კი რამის მიასედი კრიზისი რო არის, ეგრევე ხელახალი არჩევნები ტარდება ნებისმიერ დემოკრატიულ საზოგადოებაში. ეს არის სათქმელი. ჩვენთან ევროპაში ესეა, თუ გინდა ჩვენთან უნდა გააკეთოთ ესე. ეს არის გამოსავალი და ამის თქმა და ოცნების მორჯულება იქნება ეგრევე, არაფერი სანქცია არ იქნება საჭირო. ბატონო, აი მე როგორც კი ამას გა, ამას მე დანიელსონი არ ვარ, სამწუხაროდ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ, იმიტომ რომ მე ეს არგუმენტები სრულად მისაღებია. შენ ლაპარაკის გარეშეც მოცმულობების მიხედვითაც დავანებოთ ან, მაგრამ შენი უშუალო ახსნით მითუმეტეს. მაგრამ არ მოდიან ამაზე. და ეს რას დატოვებს? ან მოლაპარაკე ჩაიშლება. იქნება მოდიან. ნახოთ ხვალ რა იქნება. ხვალ ხუნა დადონ დოკუმენტი და იქნება ამ რაღაცების გაფორმება. გეუბნებია რომ შედი პარლამენტში დანარჩენი მხრივ ეგერ იქ სასამართლოზე ძალოფლების ცირეთ გადანაწილებაზე რაღაცებს მოყვებით, მაგრამ არა, ეგ ხო შედი ხო გაუგება ჩემთვის მართლა მე ხო არ ვიცი ხა ოპოზიცია რაღაცა, რა ვიცი, ბევრი სხვადასხვა პარტია, ბევრი სხვადასხვა ლიდერია, ბევრი სხვადასხვა ინტერესებია, მაგრამ ჩემთვის ეგ გაუგებარი რაღაცა არის, ანუ ჩემთვის ეგ ნიშნავს რომ რაღაცა ცოტა წადით თურქმენეთისკენ, პირობითათვის დახე ხო. მე რაღაცა არ მახასიათებს მაგას, მაგრამ დიპლომატიურობა, მაგრამ ხო, ნუ რაღაცა ისეთი რაღაცა, შუა აზიური მისკენ, დიქტატურისკენ წადით და რაღაცა ცოტ-ცოტა რაღაცები იქნება, რაღაცები გამოსტყოთ, ხო, ვითამაშოთ, რომ ვითომ რაღაცა უკეთესობისკენ მივდივარ და თან შედით პარლამენტში და არ მინდა, არ არის ჩემთვის გამოსავალი, ხო, ჩემთვის პირადად კი არ გულისხმობ, საერთოდ არ არის გამოსავალი პოლიტიკურ ამბავში, გონია რომ მაგის შედეგად კრიზისი კიდევ უფრო გაღრმავდება და საერთოდ არ მაქვს არანაირი სურვილი თურქმენეთისკენ წავიდეთ. ანუ ეს კრიზისი მინდა გამოვიყენო იმისათვის, რომ თურქმენეთისკენ არ წავიდეთ. რამენადაც პირიქით აქეთ გამოვიდეთ და ეხლა შევთანხმდეთ, რომ ცოტა ტიკეტკენ წავიდეთ და თან პარლამენტში შედი. არა, არანაირი სურვილი მაგისი არ მაქვს და არც სწორი მგონია და ვერც გავა რა გამოვიღებთ ასეთი განთავებით. ჩემ ხარ დამჭერებს, რომ რა გავაკეთე ეხლა. აი რა მართლა როგორ წარმოუდგინეთ იმ ესო? მე მან ცოტა ერონ საერთოდ რასაც ეუბნებ ხარ დამჭერებს, საერთოდ რასაკეთებთ ეს ცოტა გაუგებარია. ზოგიერთ შემთხვევაში ხა ჩემებს ეს შეიძლება ეს. ზურა აი ამაზე რა შეიძლება განვითარდეს, რომელიც ალკე კითხა უბრალოდ ახლა რამდენიმე წუთით გავისაუბრები თინა ბოკუჩავა არის ჩემი სტუმარი და დანიელსონი წავიდა. ხვალ ამ დროს არა ზეკ ამ დროს ხო ბილეთები ან ხვალ დღის მერე ნახევარში ან ხო ღამე და დავიდა მერე და არა წავა უეჭველი ხო და არა მაგის მერე დარჩა მერე ანუ ახლა ნახე როგორი სიტუაცია უბრალოდ ვისაც გჯერა რაღაცეების კი ბატონო ვისაც არ შეერა კი ბატონო თქვენ უკვე მოცემულობას ჩვენი ცნობიერების კუთხით ალბათ ვეღარ შეცვლით აი ნახე რა შეა პრობლემა უკვე ყველაფერს იმდენ ხანია ვლაპარაკობთ რომ დღეს ხოთაშვილს თვალყურს რომ ვადევნებდი ნიუსფიჩი არც შენს ნიუსფიჩი რა ხდებოდა მაგრამ ბევრად ნაკლებად ვლაპარაკობდნენ ამ თემებზე აი ეს ნიუსფიჩი რაღაცნაირად უკვე მობეზდა ყველას და რაღაცა უშედეგოა და კაი გავიდა ნუ საუკეთესო შემთხვევაში ცოტა მეტი აქცენტი გააკეთა ზედმეტად აქცენტებს არ გააკეთებს არც ერთ შემთხვევაში დიდი ალბათობით დადო და თქვა ამაზე ვლაპარაკებოდით მაგრამ პარტიული სტატუსიდან ზოგიერთი ვერა მოვიდა, აქეთ კიდე ხელისუფლებამ ძალაუფლების შემცირება არ მოინდომა და აგერარ თქვენ სახელმწიფო წუხართ დემოკრატიის განვითარების კუთხით იმედები გაგვიცრუდა. კი ბატონო, უფრო მეტად შენიშვნა მისცა ხელისუფლებას, ცოტათ, მაგრამ ყველა ვარიანტი რაღაცა სიტყვის ოპოზიციის მიმართ და წავიდა. შემდეგ რა ხდება? კრიზისი კიდე უფრო გაღრმავდება. ანუ ერთადერთი რისი პროგნოზება შეიძლება არის, რომ ეს გაუგებრობა გაგრძელდება კიდე დიდხანს. და საბოლოო ჯამში გაუგებრობა არის. მაგრამ ეს თვითონ უბრალოდ შეხედე პოლიტიკური თვალსაზრისით ამ შემთხვევაში შეხედე შეიძლება ახალი პროპაგანდა ხარ ამ დაიდებ მოწოდო ხელისუფლებას, მაგრამ პროპაგანდაში მაგრები არიან ვერ წართმევ. წამოვიდეს იმაზე, რომ მაგალითად თელი რიგი რაღაც საკითხები წამოწიონ ხელონურად შეიქმნას ეს საკითხები და ითქვას, რომ აი თქვენი უპასუხისმგებლობის ოპოზიციის უპასუხისმგებლობის გამო ამ თემების გახს დასაშვებია ვერ ხდება პარლამენტში და ასე შემდეგ. რა ვიცი, ხა მათ ყავთ ესეთი ეფექტური. შეიძლება პოლიტიკური ბრძოლა იქნება ცხადია. ხო, ცხადია, ხელისუფლება ეცდება. და თქვენ ბევრად უფრო შეიძლება. და ხათო სურათი რომ კრიზისი არ არის და ყველაფერი შეიძლება გრძელდება, თუმცა შე
საულებელი და სადაც არის კრიზისი ყველაფერ თქვენი ბრალი ანუ დროს თქვენს ასარგებლოთ ან შეთხოვაში პოზიციის ასარგებლოთ არ მოშავს მან ჩემი აზრით პროგნოზირება არჩი შეუძლებელია ვერავინ ვერ გათვლის ზუსტად რა მოხდება ამ სიტუაციის მთელი ტრაგიკულობა არის იმაში რომ არასტაბილურ გაუგებარ გარემოში დავრჩებით კიდევ უფრო დიდხანს და ეგ არასტაბილური გარემო არის ცხადია პირველ რიგში პრობლემა ეკონომიკისთვის იმიტომ რომ ვერავინ პროგნოზს ვერ აკეთებს რა იქნება ხო რა იქნება ერთოში რა იქნება ერთ წელიწადში და ეგ არის თუ რამე ურტყავს დღეს ქართულ ეკონომიკას თავი დავანებოთ ხელისუფლების რაღაც სიგიჟეებს ეკონომიკური პოლიტიკის თვალსაზრისით მაგრამ როგორც შეუძლებელია ნებისმიერ ბიზნესმა დაგეგმოს ესეთ გაუგებრობაში რაღაცა ერთწლიანი პერსპექტივა თუნდაც ესევე შეუძლებელია პოლიტიკურადაც დაგეგმო რა იქნება ცხადია ბძოლა იქნება ხელისუფლება ეცდება ყველანაირად მაქსურათის დახატვას რა არის სამწუხაროდ ვაგზე რა დააქცევს მართვას და ვითომ არაფერი ხდება რა ვისაუბრა აუცილებლად ხარ მან მინუსი ის ექნება ოპოზიციას საპარლამენტო ტრიბუნა არ აქვს რომელიც ძლიერი პოლიტიკური ინსტრუმენტია და შეიძლება შეხედული რომ პრობლემების სათავე თქვენ ხართ უკვე მიმდინარე პრობლემების მაგას ოცნების ხადაჭერების ნაწილის გარდა ცხადი არავინ არ ჭამს მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში გუნავს მოსახლეობას ანუ არასათავისო ხადაჭერს მაგრამ ეს დამთკვნელი ეცნობილი ტექნოლოგიებია პროპაგანდის გუნავს და მორჩა ანუ ჩვენ გვაქვს ასეთი მოცემა 52% არის მეტი სამუშაო მინიმუმ სესკოს მაჩვენებლით ხელისუფლების მოწინააღმდეგე მაგრამ ეს 52% არ გამოდის აქციაზე იმიტომ რომ თვლის რომ ეს უკვე საკმარისია მათი პოზიცია თქვენი მხარდაჭერა მე გამოხატე, მოვედი და ხმა მოგეცით, მაგრამ რაღაც რაღაცებს და არ დავწრომანდები, არ მოვალ აქციაზე. აი ამ შემთხვევაში უკვე ნახე უფრო მეტად იძგუნება მოსახლეობა და ჩვენ მიყვებით გვაქვს მე ხო არ ვამბობ რომ 15 ლარი ზეთი და ასე შემდეგ. კი, მე განსხვავებით სხვა, როგორც ბევრი ოპოზიციური პარტიისგან და მათი ლიდერებისგან რაღაცა არ მიყვარს ხოლმე წინასწარ რაღაც ბაქიბუქი და იმის თქმა რომ ახლა ესე თუ არ იქნება, მაშინ რაღაცა ეს მოხდება, ეს მოხდება. არავინ არ იცის ჩემ ეს რას მოხდება. მე არ მჯერა რომ ეს ბრაზი და უკმაყოფილება რომელიც ადამიანებში არსებობს სადმე გაქრება, ისიც ჯერა საბოლოო ჯამში არის ის რომ ეს აუცილებლად სადღაცა იფეთქებს და გამოხატულებას იპოვის. ოღონდ და ჯერა მართლა რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მივალთ მაინც ხელახლა შეგვიძლია და ოღონდ რა გზით მივალთ ეგ არ ვიცი. მე ვერ წარმოვიდგენ როგორ შეიძლება ამ ხელისუფლებამ გააგრძელოს მართვა და ეს გადაიყვანოს ეს ყველაფერი ნორმალურ რეჟიმში. რამდენიც არ უნდა იშიროს საბოლოო ჯამში მან ხელი მე ოპოზიციისკენ რომ აი ეს იმიტო ხდება რომ ოპოზიცია არ შემოვიდა და კრიზისია და რაღაც რაღაც ის არ აღიარებენ. ჩემი საბოლოო ჯამში მაინც იქამდე დადესო ძალაუფლება შენ ხელშია და შენი პასუხისგებლობა ეს ყველაფერი. ამიტომ ხო, სწორი გზა და ეს ბელჯიმა ქნათქამი იქნებოდა რომ მათ გაიაზრებინათ სინამდვილეში ამ სიტუაციის სირთულე და არ ჩამოეკიდონ ამ საკუთარ ძალაუფლებას და მაგ შემთხვევაში ნორმალური გზით მივიდეთ ხელახალ არჩევნებამდე და მაგ შემთხვევაში ისინი გადადგნენ ოპოზიციაში და ნორმალურად გადადგნენ ოპოზიციაში. მეორე გზა არის ის რომ ჩვენ რაღაც ხონარი გზებით მივალთ შეიძლება არც ის ასიამოვნო გზებით, მაგრამ მაინც მივალთ, მაგის იმჯერა მაინც მივალთ ხედახალ არჩევნებამდე. შეუძლებელია ეს ქვეყანა ამ ქვეყანამ გააგრძელოს რაღაცა ბიზნეს ეს იუჟუალურ როლზე, ვითომ არაფერი არ ხდება და გააგრძელონ ფუნქციონირება. არ გამო ნებისმიერ რაღაცაზე აფეთქდებიან. ნებისმიერ პატარა რაღაცაზე აფეთქდებიან. ფიქრობ? კი, რა თქმა უნდა. თუმცა მე გეცახები ნაწილში, რომ ოპოზიციას ექნება ბევრი სამუშაო, ანუ მე არა მაქვს მაგისი ამჯერა რომ რაღაცა. მაგრამ ნახე დამარცხებული ესე თავისით რაღაცები მოხდება, ანუ ოპოზიციის ქნა სამუშაო. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ა მეორე მხრივ აი ეს პროპაგანდა რაც ახსენე და რა ვიცი დღეს ნახევრად ირონულა დავწერე ხო ეს 1-2 წელიწადი ხალხის განრისხებას დაສჭირდება და 2023-ში ახლა პრინციპში 24-ში არჩევნებიც მოყვა და მე მივიღეთ 5%-იან ბარიერიან არჩევნებს და ნაციონალურ მოძრაობა და ქართული ოცნება შევლენ პარლამენტში და შენ კაი სტუმრად ყოველთვის მეყოლები მაგრამ არა მე მაგისიც ამჯერა სიმართლე რომ გითხრა 2025-ში მივიდე და 5%-იანი ბარიერი ვერ გადალახოს გიჩვენ მაგისი ამჯერა მაგრამ ეგ არ არის ამ შემთხვევაში რელევანტური მართლა რთულად წარმომიდგენია აუ თუ მათ გაძლეს კიდე 2024 წლამდე ასეთ რეჟიმში ჩვენ ვიქნე ეს ქვეყანა იქნება კიდე აუ ბევრად უფრო ძიმე მდგომარეობაში მართლა ბევრად უფრო ძიმე მდგომარეობაში და ხო მაშინ სხვა ტიპის პრობლემები ქონდა უნარიანი ხალხი 90-იანებში პურში რომ თოკებს და გასაღებებს პოულობდით ის გადავიტანეთ იქით მე რაღაცა რეპრესიები გადავით უდენობა უგაზობა უცხობა გადავით მაგრამ არა ვართ მაინც არა ვართ ჩილოთ კორე არა ვარ. აი მე მაგალითად მე ამჯერა მაგის რომ ჩვენ ამ ქართლის მოსახლეობისგან შეიძლება გავაკეთოთ ჩილოთ. ჭე ხო ეგ გზა არის ნელ-ნელა უჭერენ იმებს ჭანჭიკებს და ნელ-ნელა საბოლოო ჯამში მაგ გზას ადგეხარ რომ მიდიხარ სრულად დაჩმორებული მოსახლეობისკენ ხო და მაგის ამჯერა. ამჯერა.
Ам шен тхвеш камохвал срулия до сурები რომლებიც დადგებით და უқуრებთ კიდევ სად თქვენს гараჟში ჩვენ სად გამრის ხდებით მე მაგის ამჯერა თქვენს гараჟში ჩვენ როგორ მივიღებთ ხებს ანუ ნახე ოპოზიცია ეთერებში არ ვამბობ მაგაში მაგრები ხართ ლაპარაკში კი ბატონო არა მხოლოდ ჩემ ეს ისა მაგრამ შეხედე ეს რო ხდება რომ ამბები ხალხი ოპოზიციის იმედი ის არის რომ ოპოზიცია გაიწევა ასე ვთქვათ ფაქტობრივად გაიწევა არა ისე რა ქვია ჩართულობის ფორმალური თვალსაზრისით და ხელისუფლებას და ჩვენ სანამ ესე ყელში არ მოგვივა და მე იქ ისე მოახტება ამ რაშს არა არა ოპოზიცია არ მგონია რომ გაიწევს ანუ უბრალოდ რავი სხვადასხვა რაღაცებს გააკეთებს ახლა ანუ არის პარტიები რომელსაც ჯერათ რაღაცა დიდი აქციების და ისინი რაღაც აქციების აურ დიდ აქციებს არგანიზებს მე რაღაც სხვა რაღაცებს ჯერათ სხვა რაღაცებს ვაკეთებ ხო არ ვიცი რავი მეც მაგ ახლა სამში გვაქვს მაგრამ დავაანონსებს სამში გვაქვს კომენდანტის საათის წინაამდე აქცია ვაკის პარკთან ვიკრიბებით 5 საათზე ვისაც სურვილი აქვს გააპროტესტოს ის რო 9 საათზე სახში კეტავენ ცხრებივით რავი ყოველას მოუწოდებ რომ გამოვიდეს და ერთად გავაპროტესტოთ მაგრამ ანუ სხვადასხვა ფორმები მოიძებნება კიდე მაგის თქმა მინდა მაგრამ ჯამში ოპოზიცია ესე ვერ გაკი არ გაიწევა და გაჩერდება ანუ რაღაცებს გააკეთებენ ხშება შენ მოგწონდეს რაღაცა მე არ მომწონდეს რაღაცა ამ პირიქით მაგას მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ სუ იქნება ამბავი სუ იქნება მე თრამეს გირჩევდით რა თუ ეს ყველაფერი ახლა დასრულდა ესე უშედეგო ცოტა ხანი დაისვენთ აშკარად ოპოზიციას დაღლილებიც ხართ და მე როგორი შემოქმედებითადაც არ ხართ სავსეები მათ შორის შენს რომელიც ამ საკითხში ძალიან მაღალ ქულას იღებ 10-დან 10 თუ არა 900 მაინც შემოქმედებითობაში მაგრამ შენ სადღაც სხვაგან ხარ ასეთ განცდა მაქონდა აშკარად უნდა დაისვენოთ თუ გნებათ წავამზადე ჩვენთან აგარაკზე გამუშავეთ ფიზიკურად სიმხნევეში მოხვალთ ან ლაპარაკში მაგრებ ხართ ნახოთ მიწას თამუშაობაში როგორები იქნება ბაზარი არის კაც ჰექტრები მაგ ნაბარი 90-იანებში. ო ძალიან კაი, კარტოფის დათესვაში მოვიხმარები. ძალიან დიდი მადლობა ზურა სტუმრობისათვის. რა ვიცი, აბა რა გისურვა, აბა თქვენი ცით. არაფერი, საბოლოო ჯამში შენ მე მგონი უფრო პესიმისტურად ხარ განწყობილი ვიდრე მე. ჯერ ვნახოთ, მოდი, ხო არა? ჯერ ჩემ პესიმიზმი ყოველთვის რეალობა არის ხოლმე. სამწუხაროდ. არა, არა, კარგი ეგ ცუდი არ არის, ზოგადად ყველაზე სუ სცენაზე უნდა იფიქრო, მაგრამ მე მართლა ამჯერა მაგის სიrazეს თქვი. მართლა ამჯერა რომ ჩვენ შეიძლება ისე დავჩმორდეთ, რომ ამ ქვეყნიდან ვიღაცა მართლა ისეთი ჩეულების სტანდარტული დიქტატურა აწყოს, მაგრამ აი დაჩნერო. ანუ 2024-თვის კი ამბობ. მე მგონი პირიქით გონია რომ ეს რაღაცა ზამბარა იჭიმება, იჭიმება, იჭიმება და რაც უფრო მე ზოგიერთი ოპოზიციონერი გამოვა და მოადუნებს. დაიჭიმა, დაიჭიმა, გამოა ზოგიერთი ოპოზიციონერი. მოადუნებს. მაგრამ ეს სხვა ეთერში ვილაპარაკე. ხო, ეგეთებიც არის. ხო, და კი. მაგრამ გონია რომ ეს ზამბარა საბოლოო ჯამში გაისვრის რა. კი. არა, სხვაგან ხარ. ასეთი განცდა მაქვს. ხო, აი დავილაპარაკებ კიდევ ხშირად ოფიციალურადაც არ ოფიციალურადაც და რა ვიცი, ხო იცი რომ გულშემატკივრობთ ახლა ამ შემთხვევაში არ ვარ არც ობიექტურობის ამბიციის მქონე, არაფერი, ვარ სუბიექტური პოზიციები გულშემატკივრული, მაგრამ თუ არ ვიცი ოპტიმისტი მეც არა ვარ, მაგრამ რაღაცები არის ისიც მაგრამ ჯერ უნდა გირახუნოთ ადამიანებმა რა, ჩვენ ასე თქვა საჯარო პირებმაც უნდა გირახუნოთ თქვენ ძალიან კომფორტის ზონაში გქონიათ თავი. უბრალოდ რაღაცები არ გამოდის ეგრე და არა, აი ძალიან ხშირად უნდა გირტყათ თქვენ, თქვენმა გულშემატკივარმა. მე შენთან უფრო მეტად ასე ვთქვა თენა გატლეკილი ვარ, როგორც შენი აორჩეველი და კიდე უარესებსაც შეიძლება გითხრა, ანუ ხო და იმიტომ რომ თან ჯერა რომ ამ კულტურის დაშვება თქვენ შეგეძლიათ, რომ მე როდესმე ამ ყველაფერმა თავისი ადგილი იგრძნო და მე მგონი პირიქით თუ რამე შეგვჭირ ხა ეგ შეგვჭირ. ხა რაღაცა საქებარ ტექსტებზეც უნდა გადავიდეთ. დავაბანო. მართლა თუ რამე შეგვჭირ ეგ შეგვჭირ რომ შეტყმა შეიძლება ჯერ მათ შორის იმათი რტყმა შეიძლება საჯაროთ. აი მაგის აგზავნამდე რომ მივიდა და რაც ხდებოდა მათ შორის ხა იმ ვიღაცებს Facebook-ზე ვიღაცა რომ რაღაც შეურაცხყოფელი თქვა და იმათ რო ჯიან და რაღაცა ეგ არის მაგის დასაწყისი. რაიქ ჯერ გვაქვს დარჩენილი რომ ტყმა, ანუ ლაპარაკეთ ტყმა, ჯერ მოსულა ქვეყანაში. მაგას ვაბრძანებ, მაშინ დავჩმორდებით. ხოსტა მე ჯერ მეგონი რა მაგის დემას ვერ ხედავ, რომ აქამდე ჩვენ მივდიოდეთ ახლა. ეგ არის ბოლო. მაგას მე სანტავდა. ასეთი თეორეტიკოსი ანტონიო გრამში ბოლოს ამას ვეთქვი. ვიცი კომუნისტი. რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ძალიან საინტერესო თეორიები აქვს და აი მოლეკულური თეორია.
ჩვენ როგორია რომ არ ვართ დაჭმორებულები და ამ დროს პროცესს მიუყვებით როგორც დაჭმორებულები, მაგრამ შინაგანი გულზე ჯიღის რთყმის მქონე რეჟიმში ვართ, როგორ არ ვართ, მაგრამ მე ვიძახი სტადიებია მანდაც, ანუ ის ცხასაძერ სახში კეტავენ ეგ დაჭმორება რა არის და მაგას ვაპროტესტებ ჩაბაც პირველ რიგში მე რომ კითხო თუკი ამ კიდევ ერთხელ გავიგორე მაგას სტადიებია მან დაჭმორების ჩილოეთ კორეა არა ვართ ხო და გონია რომ აქამდე ვერ მივალთ ჩვენ არ ვართ ის ხალხი ვინც შეიძლება ეგეთ მდგომარეობაში მიჩება ეგეთ მდგომარეობა აიტანოს მაგისია მაგისი მჯერა რა მან გავსხავდებით ჩვენ მე რომ კითხო როგორც კი ეს რაუნდი თუ დასრულდა წარუმატებლად აი მე პირველი რიგში მე ბძოლა იქნება და ჯერ შიგნით დაიწყეთ თუ ოპოზიცია აი ერთი ოპოზიციონერი რომ ააგებს პროცესს უცებ მეორე რომ დაუნგრევს გამოჩენითაც კი აღარაფერს ამბობ პირის გაგებაზე ერთი ააგებს და ის მოდი ჯერ შიგნით ჩამოყალიბდით საბოლოო ჯამში რომ ერთის გაკეთებული საქმე მეორე მარ ანგრიოს და აი მე ველაპარაკეთ ხო აბა როგორ გიგენური სურა პოლიტიკურ სწორად ძალიან დიდი ინტერესი მაქვს მაგრამ ჯერჯერობით რო აბზნობ რომ ამდენი უნარი მაქვს ლაპარაკი კი ბატონო ხო ლაპარაკი ცესთან ინფარგლებში რაფარგლებში სამი საჭიროება არის ეს გასაგებია დიდი მადლობა ზურაბ წარმატებს გისურვებ ზურა ჯაფარაძე იყო ჩემი სტუმარი და რამდენიმე წუთში უკვე დავით ჭიჭინაძე იქნება ჩემი სტუმარი ტრიბუნას ლიდერი ასევე ძალიან საინტერესო ადამიანი რომელიც შეფასებები როგორც წესი მე ფაქტობრივი ამბები ხდება ხოლმე რამდენიმე წუთში დაბრუნდებით.